ამასთან დაკავშირებით ევროპული ბანკის პოზიციის გამოხატვას ფორმატზე ამას აკად შეიძლება შევთავაზეთ. მნიშვნელოვანია, რომ პირველ რიგში დეპუტატებმა დაკინა გამომდინარე რაშინასწ ექნება ამ დისკუსიას, გაიგო როგორი ევროპული ბანკის პოზიციები, აქ სხვა მნიშვნელოვანი თემებიც გაზრდა, უკვე ამას პოლიტიკური დაფუძნება იმას მოძოს ეს თუ არ მოძოს შეძენილი აქ და აქედან გამოცხა შეიძლება მხოლოდ იმ შემთხვევაში, უმტკივნეულოდ და სწორად, როდესაც ყველა დასმულ შეკითხვაზე არსებობს პასუხი. ჩვენ პარლამენტის წევრებმა ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ეს პროცესი უზრუნველყოფილი იყოს. საქართველოს ოპოზიციის უნდა დაძლეს გახარიას პასუხისმგებლობის საკითხი, ამ საქმეზე ძალიან მძიმე ბრალდება. ხაზარადი არის თორა პოლიტიკური დევნისობიერია ახლა დღევანდელი სიტუაცია. ძიმე განცხადებას ახლა თავიდან თუ გავაკეთებ, როგორც წესი ერთ ცალი მხარის მოსმენა ყოველთვის მნიშვნელოვანია, მაგრამ საბოლოო გასწრებისათვის რომ ეს საკმარისი არ არის, მე მგონი ყველა დავეთანხმებით, მნიშვნელოვანი იყო რომ მათ მიეცათ საშუალება გამოეთქვათ ყველა თავიანთი მოსაზრება და შეკითხვა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო. დაველოდოთ ახლა ეროვნული ბანკის რეაქციას, ასევე დაველოდოთ გამოსხმაურებას პროკურატურის მხრიდან და ჩვენ დასკვნების გაკეთება ცხადი არ უნდა ვიჩქაროთ, როგორც მოგახსენეთ, სწორი პროცესი უნდა უზრუნველყოთ პარლამენტარებმა და მე მგონი სწორი პროცესი დღეს დაიწყეს. რა ფორმატ შეესთავაზებთ ეროვნულ ბანკს? თავით გოლო დასვამ შეკითხვას და მიპირველი. მე მგონი პირველ შეკითხვა უგეძეს. რა ფორმატ შეესთავაზებთ? ფორმატი ძალიან მნიშვნელოვანია. ცხადია, ჩვენ უნდა შევთავაზოთ ფორმატზე. მე თვითიდევას და გავიმეორებ, თავით როზა ჩემ კომიტეტში ამის დახურვის მიზეზი იყო ბატონი კობას განცხადება, როდესაც მან თქვა, რომ ამ დიალოგში შესვლა ასეთ ფორმატში არ შეიძლება. ამიტომ მიეცეთ მას საშუალება ჩემი აზრით, რომ ისეთ ფორმატში, რომელიც არ დააზარალებს სიტუაციას, გააკეთოს კომენტარები აღნიშნულ შეკითხვებთან მიმართებაში და შემდეგ პარლამენტარებმა ერთობლივად გადავწყვიტოთ ის ამ შეკითხვებზე პასუხების საჯაროდ გამოტანა, თუ ის მართლაც შეიცავს რაიმე ისეც, რომლის გამოც სწორია მისი დახურულ ფორმატში მოსმენა, მაგრამ პასუხები რომ გაცებული უნდა იქნას, ამას მე მგონი არავინ არ დაუსვამს და არც გონია რომ იმ არსებობს პარლამენტში ძალის წინააღმდეგეა. ძალიან მნიშვნელოვანია რომ ხარი და არ გამოჩნდეს არავინ პარლამენტში, ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენს კოლეგებს მინდა მოუწოდო ეს პირველ რიგში რომ შევინახოთ ნეიტრალურობა, რა თქმა უნდა, სანამ ბოლომდე არ იქნება მეყოლი ეს საკითხი. მაგრამ ნანო ჩვენ გადაწყვეტილებას წინა კომიტეტის ფონდის დახურასთან დაკავშირებით დღევანდელი დღიდან გამომდინარე ფუქსი ისო აქვს ისეთი რამ რაც რამოდენიმეჯერ გავმარტე, მაგრამ ჩემი თავარი პრობლემა იმ გადაწყვეტილების მიღების მომენტში ის კი არ იყო რომ მე ვიცოდი რა გამეკეთებინა და ვერ შევძელი რა გაკეთებო, უბრალოდ ისე დაისვა საკითხი რომ მე ცხადია ასე ყისერად ვერ ჩამოყალიბდი, იქნებ მართლა შეიცავდა ეს განცხადება. უბრალოდ ეს დიალოგი ისეც საფრთხეს რომელიც ბატონო კომას გააკეთა. ამ შემთხვევაში მოხსნის მხოლოდ ბატონ კომასთან საუბარი. დღეს ერთის ხრე მიმაჩნია რომ სწორი იყო, სანამ არ გამიგებ როგორია ბატონი კომას რეაქცია. ამას მერე გავაკეთებ და სწორად ამიტომ გავაკეთებ. თუ აღმოჩნდება რომ ჩემი საფრთხე თუ იქნება რომ ამაში არც არაფერი არ ყოფილა დასავალი თქო, ამასაც ვიტყვი. თუ დავრწმუნდები რომ სწორი იყო ბატონი კომას გადაწყვეტილება, მოდისაც მოვხდი ამ სიტყვისათვის რომელიც ვიხმარე მის მიერ ქვედებასთან დაკავშირებით. და ჩემი თავი პრობლემა იმ გადაწყვეტილების დროს იყო ის, რომ მე არ მქონდა სწორი ინფორმაცია, ზუსტი ინფორმაცია. რას გულისხმობდა ეს? ამიტომ ამბობდი ყოველთვის, ჯობდა ამას, რომ იყავი შეხვედრაზე და გაეკეთებინა განცხადება.